guarda che te sta. E cari! ბიჭებს ეყოთ მოთმინებაც, ენერგიაც და მონდომებაც და თავისთავად მატჩი გარდატეხა შეიტანეს და მე ვთვლით სავსები დამსახურებული გამარჯვება მოიპოვეთ. სამწუხაროდ ეს ცოტა გვიან მოხდა, მაგრამ ერთი არის რომ არაფერს არ ვთქვა და ყველა თამაში ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია და ვეცდებით ყველა თამაში გამარჯვებას მივაღწიოთ. მაგრამ ჩვენი შტაბი ეჭდება და დატოვა ქონდათ მომენტები, ასევე ჩვენც ქონდათ მომენტები, მაგრამ მიუხედავად ამისა მონდომების და მოძრაობის ხარჯზე გაგრამ დამსახურებულად გამოიმარჯვა.